and all the artifacts that are stored from you, your ideas, your country. Also, I'm asking Zoto. Myself or colleagues from the NIZO, the Rosarians, da as much of this is certainty, same format. Distinction is clear in your mind because I was present in media and so open and a lot of other activities. But this is the. Მოხარული ვარო დღეს მესტე ამასპინძლოს ნატოს დღეებს და კონკრეტულად ქალბატონო როზალიას, რომელიც არის ნატოს სამეკავშირეო ოფისის ხელმძღვანელი. რაც მეტი ასეთი შეხვედრები იქნება საზოგადოებას, მეტი ინფორმაცია ექნება ნატოს შესახებ. ჩვენი ქვეყნის კურსი არის დასავლური და მნიშვნელოვანია საქართველოს გაერთიანება ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. ნატოს კვირეულის ფარგლებში, რომელიც ერთი თვის მანძილზე გაგრძელდება საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში, ეს არის პირველი ვიზიტი სვანეთში. მე შევხვდი ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებს, მასწავლებლებს, ადგილობრივ მაცხოვრებლებს და ვესაუბრე ნატო საქართველოს ურთიერთობების შესახებ, იმ პრაქტიკული მექანიზმების, იმ პრაქტიკული საშუალებების თანამშრომლობის შესახებ, რომელიც მიმდინარეობს ნატოსა და საქართველოს შორის, თუ რამდენად ძლიერდება, რამდენად ინტენსიური ხდება ეს თანამშრომლობა, დინამიკის შესახებ, რომელიც ასეთი აქტიურია. ეს ყველაფერი შეეხებოდა საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გაზდას, საქართველოს შესაძლებლობების გაზდას, რათა მან შეძლოს საკუთარი ტერიტორიის უკეთესად დაცვა.